მოგესალმებით. Yo მოლეგებო, მოგესალმებით, ჯურნალისტ სტუმრებო. საგრებულოს თომის დღისესის გაგასვენ ჩვენ ბატონო, თქვა 4 საკითხია. პირველი საკითხი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხის დამტკიცების შესახებ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საგრებულოს განკარგულების მიღების თაობაზე. მეორე საკითხი საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის გათვალისწინებულ რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან დაფინანსების მისაღებად მუნიციპალიტეტის გამგებლობის ურგენელი საპროექტო წინადადებების დამტკიცების შესახებ. მესამე საკითხი მესამე საკითხი სოფლის ხალხური პროგრამის პარალელში 2016 წლის 2 მარტის ნომერ 23 განკარგულებით მიღებული ხანხების ნახის განაწილების შესახებ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს განკარგულების მიღების თაობაზე და მეოთხე საკითხი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 2016 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2015 წლის 25 დეკემბრის ნომერ 53 დადგენილებაში ცვლილებების შეტანის თაობაზე. Чего ბატონებო, ვინც ხართ მომხრე რომ სტომამ აი ამ საკითხებით მუშაობთ, თქვენ ხელსაწყოებით ამილასწოროთ. დიდი მადლობა. პირველი საკითხი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხის დამტკიცების შესახებ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს განკარგულების მიღების თაობაზე. ბატონო ბაგე, უძრავი ქონების საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხის დამტკიცების შესახებ ნუსხა გაქვს უყურეს დაგეგმებული კომისია გაიარა ამ ნუსხამ გაიარა მოკლედ ბატონებო დასკვას ახსენებს კომისიის საკითხებზე და რამე შეგიძლიათ უყურებთ იმედებით Zanet. Asafeli obyektlerin üstünden sofrayı duruyan kısmı nereden başlamak zorunda ikisinden sağlıklı boyunca saateye varız geldi. ჩვენ აუცილებლად დავაყენებთ ამას ტექნიკაზე მეგობრებო ეს დეპუტატის უფლებამოსილება და მოთხოვნა აუცილებლად გამოგიაზრებს მაგრამ მინდა ყველამ იცოდეს რა აქ მიზანი ერთი რამ არის ეს ყველა ნუსხა როგორც აქ არის შემომფრული ყველა დაიყიდება აუქციონის წესით ეს ერთი ეს პირობა არ ირგება და ამისთვის ტელეგრამში შეთანხმებული ვართ როგორც აღმასრულებელი წარმომადგენლობითი ორგანო მიზანი ნებისმიერი ქონების გაყიდვის არის შეისროს ბიუჯეტი მოგესალმებით ქვეყანაში მდგომარეობა არის ახლა როგორ მიმდინარეობს პროცესი ამ ნებისმიერი წესი რომელიც შეიძლება მოვიძიოთ ნებისმიერი განაყიდი და უნდა აუცილებლად მესმის დეპუტატის უფლებამოსილება აქ ვალდებულება დააყენოს მაგრამ მე მინდა იცოდეთ კოლეგებო რომ ამის გაყიდვა არის მიზანშეწონილი და აუცილებელი ამ კომისიამ ამაზე ნამჯერია ბიუროს ნამჯერია ამ საკითხებს უნდა გავშირებეთ მაგრამ ის რომ უგულეყოფა მის არ შეიძლება დეპუტატის მისი უფლება აქვს რომ ისაზე დააყენოთ უნდა დააყენოთ გამოგებაზე ჩვენ ვთქვით არ უნდა მოვიღოთ ეს მე ასევე ვაჩნია მიზანშეწონილი პროტოკოლი ამოღებდა დავაყენოთ საკითხი დავაყენოთ საკითხი რომ ვინც არის მომხრე რომ აი წარმოუდგენელი ნუსხა გავიდეს თუ დამტკიცეს პროექტში რაც არის წარმოუდგენელი გაგვიდებს შენ ვინ არის მომხრე რომ არ ამოვიღოთ რომ დააყენოთ ხო არ ამოვიღოთ ეს როგორც არის კი ბატონო არა ჯერ საკითხი უნდა უყურდა შეიძლება დეპუტატის უფლება აქვს დააყენოს ჯერ ვიყავთ რომ ვინცა მომხრე რომ არ ამოვიღოთ ხო მე რეპლიკა ვთქვი კი ბატონო ჯერ ვუყით კენს ვინ არის მომხრე რომ არ ამოვიღოთ აი უყურეთ კენს რომ არ ამოვიღოთ და დარჩეს ასე როგორც არის წარმოუდგენელი ვინ არის მომხრე დავით რა ვერ გავიგეთ საუბარი არის ვთქვია რომ არ უნდა ამოვიღოთ ისეთი რიგება ვინც არის მომხრე რომ არ ამოვიღოთ ამას უყუროთ კენს უბრალოდ როგორც არის წარმოუდგენელი რომ დარჩეს ასე შემოგატონებო მეტი რა ამას უყუროთ კენს რომ დარჩეს ასე ხოთ ხელსაწყოებით დამედასტუროთ ვინც არის მომხრე
ხელი აწია, ადამიანი ვიდა ხელი აწია და ვინ არის მომხრე? ბატონ დიმიტრი გაუკვეველი აქეთ არის. არა, მას რა უსარაცია რა ძენია. აწეულები დაიყვანა. 22. აი აღარ კიდე და 22 კაცი არის მომხრე, ესე იგი ჩვენ ესწრება ესწრება 35 საკითხიო თავისთავად ნათელია და მოკლედ ვინც არის მომხრე რომ ასე სამთიანობაში ვარ. იანობაში უყაროთ კენჭი და ეს საკითხები დაგჭეს. ამ პროექტში 4 ხელსაწყოები დამიდასტუროთ. მიღებული. ახლა 22 თქვენთან მაკითხვა თუ შეიძლება ეს თქვენთან მაკითხვა. ახალ დეპუტატს ვეკითხები რა. თქვენ რატო არ მიეცქვა ამ ხმას? რატო არ მეცი? რატო დიმიტრი და როცა იყო ჭანიეთის მიწა. დიახ. არცეთ ვარ დაუჭირა მხარი იმით რა? ამოღებაზე დავიჯო მონაძეს. და მე ამოღებაზე არ დაუჭირეთ, ხო ხარ რა თქმა უნდა. ისი რა უნდა გითხრა. თქვენ ახლა ხმა მიეცით, რომ თქვენ სოფელში არ დაიგოს ასეთი გზა. თქვენ ახლა ხმა მიეცით. ბატონო დიმიტრი. თქო რა გაკეთდეს რა. ეს უნდა დაფიქსირდეს რა. თქვენ ხალხი ერთი რაღაცა დავაფიქსიროთ ახლა. რა უნდა დაფიქსიროთ? ახალმა დეპუტატმა რატო უნდა ჩაგაბაროთ ანგარიში, რატო უნდა დაუჭიროს ხარი და რატო უნდა არა დამრაი მაგრამ მომისვლია. იმიტომ არ უნდა დაუჭიროს ხარი. ერთი წუთით რა, ახლა ცოტა ისე იმიტომ არ უნდა დაუჭიროს. არა დამაინტერესებს რატო არ მეც დამაინტერესებს. იმას და როდესაც პოზიცია უნდა ქონდეს ძალიან ძიმე მდგომარეობაშია, ეს ვინ მიიყვანა ბიუჯეტი ასე ძიმე მდგომარეობაში. ეს ბიუჯეტის შესავსებიო. ვინ მიიყვანა ბიუჯეტი ასე მდგომარეობაში არ და მეორე, იმიტომ ჩვენ გვაქვს სული უფლება დაუჭიროთ ხარი ან არ დაუჭიროთ და რადგანაც სოფლის დეპუტატმა დააფიქსირა გადაყოვებდა საკრებულოში და განმარტება რატო არა დავასრულო უნდა რატო არ უჭერდა ხარს აუცილებლად ეკნებოდა არგუმენტი მე მინდა აუცილებელია რომ დეპუტატი მე მიმართო მასმედიას რა აი ესე დეპუტატები უსახლო არ უნდა აირჩიოს მე მიმართო ეს არ არის მე მიმართო დასაკირა ასე ხალხი არ უნდა აირჩიოს დეპუტატები რომელიც ხმას არ აძლევენ მეტ გზას აგებულს რაშუაშია აი ამას ამისინე ხმა რაშუაშია მეტი და რაშუაშია რაღაც გაგებაძებია და არ იქნებოდა მაშინ ასეთი 300 კვადრატი მიწის აი პოზიცია რომელად აი ობედურება რა პოზიცია არ გავს არ კიზია ნაზე პასუხი უნდა კონდეს პოზიცია რომ ქვეყანას ანგრევს ჩვენ მოსახლეობა გწოდება სპეციალ დეპუტატები რომ არიან რა რომ ხმას არ აძლევს იმას რომ დოლარი ნახეთ რაკთან მიმართებაში აი შემდგომ გაზი და ბუნებრივი აირი გაძვირდება ამაზე იფიქრე და იმაზე აი ხო შეგვიძლია პრობლემებში რა მდგომარეობა მეორე საკითხი როგორ ამოძლიოვია ეს დავატერო რომ დავახაჭახო როდესაც 9 წინა 9 წლია შეგვიძლია საუბარი ხო კაცო ყველა გაჩერდა ხელისუფლება მეორე საკითხი ისეს რიგის მეორე საკითხი შეგვიძლია საუბარი მურავესობა ან პირდაპირ ნაციონალ მოძრაობის წევრი იყო ან მეხოთბელი იყო და ხან ზოგი ტრანსფერს აკეთებდა ანუ ამის თქმა მინდა მე და მით უმეტეს მე მგონი არ უნდა იყოს საუბარი როცა წინის წინათენის ვისი მეხოთბელი 80%-და 90%-და ხმამობდა და კიდე კარგავდით ხმას და ყაჩაღობით და უნდობით
ატეროლებდი ბიზნესმენებს და ნებისმიერ რესპუბლიკის გამოიძიეთ ეს ფაქტი იმის წინაზე რომ მათო მეროლა პარაგობი ახლა ბიზნესში არა საკითხია მე თქვენ თევიდან ხომ არ გადავწყვეტ ერთი წუთი მე ხოთაბლა გაჩერდით ან არის მიჩერდი რა ვინმე ერთი წუთი რა ხოთაბლა ჩემიანო და თუშიდა თუშიგან ხო ძალიან რა მნიშვნელობა აქვს ვახა მანდამას რაღაც ყაზოვეს ხო არ მივართოთ მანდამას ასე არ არის და ხო ძალიან საკმარისია თქვით ამთავრდა მეორე საკითხი დღის ეს არის საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის გათვალისწინებულ რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ფინანსების მისამნებად მუნიციპალიტეტის გამგეობისგან წარმოადგენის საფრთხის ენაზებების ამტკიცების შესახებ ბატონობად თქო გამარჯვება რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან დასაფინანსებლად წარდგენილია მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციის ობიექტების კუსტატიან დაწესებები 1.140.000 ლარი არის შვიდი გარდამავალი ობიექტი და ორი ახალი. საკითხი მე ყველა კომისიაში მომილია აღწერულია ბატონო თქვენთვისაც ყველას ნათელია ინგვიზებს რა უნდა გაგეთეს და გაგეთებოდა ვინც ხარ მომხრე რომ ჩვენ მიიღოთ აი ეს საკითხი გამოუდგენელი პროექტი თქო ხელსაწერიდან დასრულდა მალო წინამდეგი შემდეგ მესამე საკითხი სოფლის ხარდაჭერის პროგრამის პარალელში 2016 წლის უბრალოდ განმავლობით მიღებული ხალხების ნაკლის განაპირობების შესახებ ოსტატის საკრებულოს განმავლობის მიღების თავაზე. ხო ბატონობა როგორც მოსახლეობა წელს პირველად ხარდაჭერის პროგრამის უსმინოთ მოხდა ტენდერის შეშოვა. ტენდერმა გამოიწვია ტრანსფის ეკონომია 107.360 ლარის რაოდენობით. და 74.000 ჩვენ გამოვიყენეთ ფულობებში სერვის მოსახლეობისას ყველა შეეხება გარჩენილი გვაქვს თავისუფლად ახლა 32.375 ლარი. ჩვენ ძალება ეს 32.375 ლარი ძალიან ფულობაში დეპარტამენტის მოსახლეობად იყო გამოყოფილი ადმინისტრაციული ის სიგრძე იქნება 200 მეტრი. ეს ფულობია ფაქტურად მაღალი გამოყოფილი მანქანაა. სილაუში, სოფელ სილაუში მოხდება. და ნაშთი აფრიკანი 7.500 ლარი პროექტების სილაური. 7.500 ლარი. ასე კაი ვინც ხარით მომხრეათ რომ განკარგულება მიიღოთ აი ამ ალბაზე ხოთელსაწევი და მიდასწრებთ. ინამდეგი მალო ოზურგეთის მეოთხე საკითხი ჩემო ბატონებო ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 2016 წლის ბიუჯეტის განხილვის შესახებ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2015 წლის 25 დეკემბრის ნომერ 53-ის სულელების შეტანის საუბარია. მოგესალმებით. რუსეთის პროექტი წარმოქმნილი არის გაიარა კომისია ეურო, მაგრამ აქ მინდა შემდეგ ოპერატიულად ცვლილება და მიაღწიოს ყურადღება მეორე ჯგუფში საუბარი არის კულტურის ღონისძიებების შესაძლებლობის 25,000 ლარით ვიწყობთ სახეში გაზდა. შეგნით ადგილობრივი რეზერვების მოძებნით
გამოთავისუფლდა 20,000 ლარი, ანუ სრულად საკმარისი იქნება აქ ლაპარაკია კალანდორის ღონისძიების ჩატარებაზე, 15,000 ლარი ამოხსნია ზრდა ბიუჯეტში და ის გამოთავისუფლებული 20,000 ლარი წარმართვა გვინდა პლუს რეაბილიტაციის სამუშაოების გასახორციელებლად ბაქვის თემში არის დაახლოებით 1 კილომეტრიანი მაგისტრალი, სადაც როგორც კეთილოვანი, ისე საკმაოდ მონაკვეთზე მილების შეცვლა აქვს თხოვნით ლუქიორანი. ანუ ინფრასტრუქტურაში დანარჩენი მსვლელი არის მეგობრებო, ყველაფერი ნათელია, მეგობრებო, თურმე შეგიტყობა. ავიც მომკე ხართ რომ აი ამ სახით მივიღოთ. ხელსაწერი და მიდასკუროთ. წინამდეგი. დიდი მადლობა და ერთი განცხადება მინდა გავაკეთოთ ჩვენ აქ ვესწრება სახალხო დამცველი აპარატის წარმომადგენელი ურიაში ქალბატონი ანა განხოგიძე და მოგზავნეთ ქალბატონ ანა და ქალბატონ ანას უნდა რაღაცა შემოგვიერთდებიან და ამასთან დაკავშირებით მინდა მოკლე ინფორმაცია მოგაწოდოთ ზოგადად სახალხო დამცველის ინსტიტუტის თაობაზე და თუ კი თქვენი მხრიდან კითხვებიც იქნება, მოხარული ვიქნებით. სახალხო დამცველის ინსტიტუტი არის ზოგადად კონსტიტუციური ინსტიტუტი. მისი უფლებამოსილებაა, რომ ზედამხედველობა გაუწიოს აღმასრულებელ ხელისუფლებას. ის არის ერთგვარად საპარლამენტო კონტროლის მექანიზმი. მე მესმის, რომ ცოტა უხერხულია, როცა თქვენ მოგმართავთ ამაზე, იმიტომ რომ მათ შორის საკრებულოსი და გამგეობის ზედამხედველობის ფუნქციაც მის კომპეტენციაში შედის, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩავთვალეთ ჩვენ და აპარატმა საჭიროდ, რომ მოგვიმართა მაინც აი ამ ადამიანის უფლების დღესთან დაკავშირებით, რომ თუ თქვენი სურვილი იქნება ან სლოგანს, ან ზოგადად აქციასაც 10 დეკემბერს შემოუერთდეთ. აქციის სლოგანი არის ხმა აიმაღლეს სხვა ადამიანის უფლებებისთვის. ეს და თუ თქვენ თვლით, რომ ეს სლოგანი ასე ვთქვათ, თქვენთვისაც მნიშვნელოვანია, ხოლმე შემოგვიერთდეთ და ასევე სხვა ადამიანის უფლების დარღვევის შემთხვევაში დავუკვირდეთ ხალხთა სულ ეს იყო რაც მინდა მეთქვა, კითხვები იქნება. შეგიტყვები, დიდი მადლობა. ქალბატონ ნელას მოусვინო, ერთი წუთი, ბატონო, ერთი წუთი. ამზადეთ. ბატონო, რამდენიმე წუთით მივიყვანთ თქვენს ყურადღებას. მუნიციპალიტეტის საკრებულოში ბატონო შემოვიდა განაცხადი, რომელიც ეკუთვნის სოფელ ლიხაურის მკვიდრს ილია დონაძეს. ამ განაცხადის მიხედვით, განცხადების მიხედვით, სოფელ ლიხაურში ხაჭალათის უბანში ყოფილი დავითისა და კონსტანტინეს სახელობის ტაძრის აღდგენისათვის გარკვეულ თანხებს ითხოვს მრევლის სახელით ეს ბატონი, რომელიც წარმოადგენს ტაძრის აღდგენამშენებლობის ფონდის დირექტორს. მე არ შემიძლია არ მოგმართოთ თხოვნით, არ გაგაცნოთ ეს ინფორმაცია. თითოეულ თქვენგანს, ვისაც ექნებათ სურვილი ტაძრის აღდგენისათვის წელი გაიღოთ, შეგიძლიათ მოწოდებულ ანგარიშის ნომერზე შეიტანოთ თანხა. ეს ეხება როგორც მუნიციპალიტეტის საკრებულოს და აპარატის თანამშრომლებს, ასე საკრებულოს შემთხვევით და მიმართავ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც. თისა და კაცის წინაშე არ ვიქნებოდით მართალი, მხოლოდ ჩვენი მონაწილეობით დახმარებოდით აი ამ საქმეში ამ ადამიანებს. თუ კი თქვენი სურვილი იქნება, მეგამოხლობითია ეს ყველაფერი და შეგიძლიათ მცირედი შეწირულობა გააკეთოთ ტაძრის. კი ბატონო, თქვენ მოხმედება.
ჩვენ ეს თემა გვაქვს ძალიან დიდი ხნისინად გავული, არა, მიწასთან დაკავშირებით, არა, უბრალოდ ისე დახმარებას ითხოვს ესე. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქ ჩვენ ეპარქია მოგმართავა ირონიკში ისე იყოს და ის მიწა თუ ამ საკუთრება ამ კიდევ რიგი საკითხები, რომელიც გადასაწყვეტია, შემოგვიდეს ეპარქიაზე არც მე უწევს. არავინ ჩვენთვის ამ საკითხთან დაკავშირებით არ მოუმართავს. შესაბამისად, ეხლა მე არ ვიცი უხერხული მგონია, რომ ადამიანი ერეოდებს თვითონ აი ესე თვითნებურად ამ საკითხებში ამდენი ხნის განმავლობაში ეს არაა წელდღაწეული თემა, ეს არის დაახლოებით 4-5 წელი აგრძელებს ეს ადამიანი გუბერნიაში წავიდე ჩვენთან საქმე ამ წერილების შემოტანას უამრავი წერილი აქვს დაწერილი ძალიან ბევრ წლებაში ბატონობასთან დაკავშირებით ჩვენ გავეცით პასუხი რომ ის რასაც ითხოვდა საპატრიარქოს მიმართებაში იყო ეს კულტურის სამინისტროსთან ეს ჩვენს კომპეტენციებში არ შედის და პირადად არა ვართ პასუხისმგებელი შუამდგომლობებზე, მაგრამ რაც შეეხება იმას რომ შეწირულობა თუ კი ვინმეს შეწირულობა მე ვფიქრობ რომ ეს უნდა იყოს შემოგვიდეს ეპარქიასთან შეთანხმებული თუ ისინი გვეტყვიან ამ ყველაფრის შესახებ კი ბატონო ჩემ პოზიცია მაგალითად ეგეთია. გასაგებია მე თუმცა ეს არ მაძლევს უფლებას რომ ეს განაცხადი არ გავაკეთო. ეს განაცხადი ძალიან დიდი ხანია დაყენებულია. კიდევ ერთხელ ვამბობ, დაახლოებით 4 წელია ეს ადამიანი ამ წერილის წერია. ჩვენ გავეცით არაერთი პასუხი ამ დეპუტატების საყურადღებოდ ვიდა რომ თქვა, იმიტომ რომ სოფლის ექიმებმა გაიარეს ტრენინგი მთელი თვეების განმავლობაში და მიიღეს სერტიფიკატი ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციისგან, რომელიც ამ ექიმებს პრევენციასთან დაკავშირებით, სიმსივნის დაავადება კიბოსთან დაკავშირებით ჩაუტარა ეს ტრენინგი და მიღებული აქვს ამ ექიმებს სერტიფიკატი. მე მინდა ჩემ კოლეგებს ეხლაც უთხარი და უთქვა, რომ ექიმებმა ეს სერტიფიკატები უნდა წარმოადგინონ, კოდი არის მისანიჭებელი და წაიღონ უნდა წიგნები მთელი ამ ხნის განმავლობაში, რაც ისწავლეს და ჩემთან არის ეს წიგნებიც, ეს სერტიფიკატები და მათი პირადობის დამადასტურებელი მოწმობა ის ჭირდება, ნომერი ჭირდება, რომ მიიღონ დაუბრუნოთ სერტიფიკატები და დავაწეროთ აი ეს კოდები და წიგნებიც მიიღონ, რომ ეს უნდა განაცხადოს. ჩემთან იქნება ეს ყველაფერი. ხო, ყველა ექიმი არის ექიმები, მაგალითად რამდენიმე მოიკითხა უკვე და ეს პროცედურები შესრულდა, მაგრამ არის ვისაც არ აქვს ეს აღებული და მნიშვნელოვანი დოკუმენტია, იმიტომ რომ შემდგომ მე მათი კვალიფიკაციისთვის ეს არის ძალიან შესაძლებელი. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ბრძანებისთვის თორმა დასრულებულია.